ფორმულამ ექსკლუზიურად გაარკვია რა ხდება სასამართლო სისტემაში სანქციების შემდეგ. მოსამართლეებზე ზეწოლა ძლიერდება. კლანი გავლენების შენარჩუნებას ცდილობს და სოლიდარობას მოითხოვს. წნეხი ამერიკაში ტრენინგზე წამსვლელ მოსამართლეებზე. გავლენიანი ჯგუფი, რომელმაც სანქციების დაწესების შემდეგ ხელისუფლების დემონსტრაციული მხარდაჭერა მიიღო და შტოებს შორის ყველა ზღვარი წაიშალა, ახლა რიგითი მოსამართლეებისგან ერთგულების დადასტურებას მოითხოვს. ამის ნაწილია სანქცირებულებმა სხვებსაც უარი ათქმევინონ ამერიკაში ვიზიტზე. გამოუვა თუ არა ეს ამჯერად უკვე დასუსტებულ კლანს. კეთინ ადიბაიძემ გაარკვია დეტალები. Romara სასამართლოში ბოლო პერიოდის განმავლობაში განვითარებული პროცესები შექმნილი კონტექსტი შესაძლოა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ეს უკვე ტრადიციად ქცეული პროექტი, რომელიც საკმაოდ ხშირად პერიოდულობით ხორციელდება და რომლის ფარგლებშიც ქართველი მოსამართლეების სასწავლო პროგრამით მიყავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაძლოა არც ყოფილიყო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, თუმცა ახლა კონტექსტი განსხვავებულია. ჩვენი ინფორმაციით აპრილის ბოლოს იგეგმება მორიგი ვიზიტი მოსამართლეების ამერიკის შეერთებულ შტატებში და შეიძლება ითქვას, რომ ახლა მოსამართლეებისთვის ეს არის ის საკითხი, რომელიც ერთგვარ დილემად იქცა. ფორმულამ მოიპოვა რამდენიმე პრეტენდენტის გვარი მოსამართლეების, რომლებიც შესაძლოა იყვნენ ამ საბოლოო სიაში, თუმცა ჯერჯერობით სია დაზუსტებული არ არის, მაგრამ ამ მოსამართლეებს განაცხადების შევსებული აქვთ და მათ აქვთ დაფიქსირებული სურვილი, რომ სურთ წავიდნენ სასწავლო პროგრამით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე ინფორმაცია, რომელიც ფორმულას აქვს კონფიდენციალურობის პირობით მიღებული თავად სასამართლოსგან არის ის, რომ ახლა გავლენიანი მოსამართლეები ცდილობენ ზეწოლის მოხდენას, გავლენის მოხდენას აი ამ მოსამართლეების გადაწყვეტილებაზე, რომ აი ამ კონტექსტში, როდესაც ამ გავლენიანი მოსამართლეების მხრიდან ისმის უმწვავესი საჯარო ბრალდებები საერთაშორისო პარტნიორის მისამართით, ამ მოსამართლეებმა გამოუცხადონ მათ ერთგვარი სოლიდარობა, მხარდაჭერა და უარი თქვან საელჩოს პროექტში მონაწილეობაზე. ერთ-ერთი პრეტენდენტი არის მოსამართლე ადრი კოჭლამაზაშვილი, რომელიც ფორმულამ დღეს ჩაწერა და შეგიძლიათ ნახოთ რეპორტაჟში მისი პასუხები. იგეგმება სასწავლო ვიზიტი ნამდვილად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ერთ-ერთი გამცხადებელი მეც ვარ, სხვა სხვებიც არიან, მაგრამ ახლა ვიცი. პროფესიული განვითარების ტრენინგზე ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენიმე მოსამართლე უახლეს კვირებში წავა. თუმცა ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ გავლენიანი კოლეგები ნებას დართავენ. ფორმულას ინფორმაციით, რომელიც სასამართლოდან კონფიდენციალურობის დაცვის პირობით მოგვაწოდეს, სანქციების შემდეგ ამერიკაში წასვლის მსურველ მოსამართლეებზე ზეწოლა, რომ პროექტზე უარი თქვან და სანქცირებულებს ამ ფორმით სოლიდარობა გამოუცხადონ. ფორმულამ გაარკვია, რომ აპლიკანტებს შორის ერთ-ერთი მოსამართლე ბადრი კოჭლამაზაშვილია, რასაც თავადაც გვიდასტურებს. არც ამერიკაში წასვლის სურვილს მალავს, გავლენიანი კოლეგების მხრიდან ზეწოლას კი უარყოფს. ეს არის სასწავლო ვიზიტი, რომელიც უკავშირდება ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს სხდომებს, ვინც ამ სხდომებს უძღვება, ვინც იხილავს ამ კატეგორიის დანაშაულებს, საქმეებს, ყველანი არიან განცხადებლები. ერთ-ერთი გახლავართ მეც. დაემორჩილებით თუ კი გეტყვიან, რომ არ უნდა წახვიდე? არ იქნება მსგავსი რამ. არ იქნება, არ არის. ხართ რომ ზეწოლა არ იქნება ამ იმას. დაწმუნებული ვარო, არ იქნება. თქვენ წაბძანდებით ყველა შემთხვევაში თუ შეგარჩიათ? შემარჩიონ ჯერ ნახოთ, აბა რა გითხრათ, რადგან გამოვხატე სურვილი წასვლის, იმიტომაც შევავსე აპლიკაცია და ნახოთ ახლა. ამერიკაში წასვლის სურვილს არ მალავს, თუმცა თავს იკავებს სანქციების შესახებ მიღებული გადაწყვეტილების და მისი კოლეგების მიერ საერთაშორისო პარტნიორის მისამართით გაკეთებული განცხადებების შეფასებისგან. არის რომ მე ვარ ერთი რიგითი მოსამართლე, არავითარი ადმინისტრაციული ფუნქციის მატარებელი და ამიტომ მე ვერაფერს ერთი რიგითი მოსამართლე კომენტარს ვერ გავაკეთებ. როგორც ერთი მოსამართლე. ვერ გეტყვით, მოდი არ შევიკავებ რა თავს. რატომ ბატონ ბადრი? შეთანხმდეთ რომ დავამთავროთ ამ. ფორმულამ კიდევ რამდენიმე აპლიკანტის გვარი გაარკვია. მათ შორის არიან ქუთაისის და ბათუმის სასამართლოების მოსამართლეები. ფორმულა სატელეფონო ზარებს, ისინი არ პასუხობენ. ჩაიშლება თუ არა ამჯერადაც ვიზიტი, როგორც ეს რამდენიმე თვის წინ მოხდა. ეს შეკითხვა იუსტიციის საბჭოს სანქცირებულ წევრს დავუსვით, რომელიც ამერიკაში ვეღარც საკუთარი და ვეღარც საელჩოს სურვილით წავა. აღმოჩნდა, რომ ამერიკული ღირებულებების შემდეგ მისთვის ფასეული აღარც ამერიკული განათლებაა. ისინი როიძახიან, რომ ხარჯავენ ფულს სასამართლოზე და ბევრი მილიონი აქვს დახარჯული, სული პასუხისგებლობით ვიძახირო. ესე იგი, რაც აქვს დახარჯული, თუ ერთი ლარი აქვს დახარჯული ისეთი თემებისთვის, ან თქვა ექსკურსიაზე წაყვანისთვის დაუშვათ. არასაკითხია, არის ექსკურსია არის, კი ექსკურსია, ჩემი გაგები და მე მიაჩვენე სასწავლო. რაც დადება ხოლმე ექსკურსია. ხუთი დღე თქვა მიყავს შედევებს აჩვენებენ ხოლმე, რა და. შედევების ექსკურსია. და გავადებო და გეკვიდეთ რამეს რა კიდევ რა და. თქვა არის ხარჯი, იხარჯება
და თანხები დაფით საჯულთა სასამართლოს განვითარებისთვის. დაფით საჯულების საქმე წელიწადში საქართველოს არის 15. მე არასოდეს არცეთი მოსამართლისთვის არ მომითხოვია ჩემს პირად თებაზე, ვინმე გულში დამდგომოდა. ჩემი პირად თება არის სანქციები და სანქციებს მიგავცემ ღირსეულ პასუხს. Მოსამართლეთა გავლენიანი ჯგუფი ზეწოლას უარყოფდა რამდენიმე თვის წინაც. Როცა ამერიკის საელჩომ ნიკა გვარამიას განაჩენის ავტორი მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძე პროექტიდან ამოიღო. Რამდენიმე დღეში კი ხუთმა მოსამართლემ ამერიკაში წასვლაზე უარი თავად თქვა ან ათქმევინეს. Მაშინ ამ მოსამართლეებზე ზეგავლენის მოხდენას საჯაროდ მმართველი პარტიის თავმჯდომარე პირადად ცდილობდა. საქართველოში კარგად იციან ღირსებისა და კოლეგიალობის ფასი და დარწმუნებული ვარ კოლეგა მოსამართლის დისკრიმინაციის ფონზე ამერიკაში წასვლას არც ის ხომ მოსამართლე აღარი გადრებდა. ამერიკის მიერ სანქციების შესახებ მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ ეგრეთ წოდებულ კლანად გამოცხადებული მოსამართლების მხრიდან კოლეგებზე ზეწოლა და წნეხი რომ გაიზრდება. ამაში დარწმუნებულები არიან სპეციალისტები, რომლებსაც სასამართლოში უმუშავიათ და ფორმალური თუ არაფორმალური მართვის მეთოდებს კარგად იცნობენ. მათი განცხადებით ახლა გავლენიანი მოსამართლეების, ისევე როგორც პოლიტიკური ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა სასამართლოს ერთიანობის ილუზია შექმნას. Mă dimac, sunt musamartlebi, ca i-a zrebe în context, dar arța moe gebie, murusicisa, da, ca da gizista, premier ministri și hodreb, se numele țari, ubralo, dragața tipi, surati șekna, albi surati șekna, rupitom, kitko, murusic, sa cu carda ce. Vandeli și hodreb, premier ministri tan, gușinț indelitor se justiți, sa cios hodoma, cu la perie, sari, e greț o devuli și da mohmare viș product. Ida masa cu sorete staturi, toarul musamartleb, da, anahon, harda ce era politicuri. ხელისუფლების მიმართ. ამიტომ ვარაუდობ, რომ ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ეს წნახი გაიზრდება, მაგრამ ეს ვითარება ასევე გაზრდის რეზისტენტულობას მოსამართლეთა მხრიდან. Როგორი იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს შესახებ დაგეგმილი პროფესიული ტრენინგის მონაწილეთა საბოლოო სია? ეს უახლეს კვირებში გაირკვევა, როცა საელჩო განაცხადებს გადაარჩევს. ისევე როგორც უახლეს კვირებში გახდება ცნობილი, ვის შეიცვლის ნებით თუ ძალით ამერიკის მთავრობის პროექტში მონაწილეობის სურვილს.